სასწრაფოდ ავდექი, ჩავიცვი და სახლიდან გავა. ბორჯომის თოჯინების სახელმწიფო თეატრმა სპექტაკლის გოგოლი შეშლილის წერილების პრემიერა გამართა. სპექტაკლის ბორჯომელ მაყურებელთან ერთად ჩამოსული სტუმრებიც ესწრებოდნენ. პრემიერა სრული აშლაგით ჩატარდა. და როდესაც გოგოლზე ბუშაობ, ეს არის ძალიან ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ამის უამრავი ინტერპრეტაცია გვაქვს ნახი და ისეთ მსახიობებს აქვთ ნათამაშები და ისე დადგმულა, რომ ყოველთვის რთულია, როდესაც ამ როლზე მუშაობ. Კარგი რეჟისორი ყავს ამ სპექტაკლს, რომელიც მე ვიტყოდი, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ დამეხმარა ყველაფრის აღმოჩენაში და ყველაფერი, რაც კეთდებოდა სცენაზე, ეს იყო ახალი აღმოჩენა. როდესაც გავიგე, რომ დღეს იყო პრემიერა, დიდი სიხარულით მოვედი და საოცარი შთაბეჭდილებების ქვეშ ვარ. სპექტაკლი იყო ძალიან მაღალ დონეზე მომზადებული, საოცარი ეფექტებით, ძალიან სასიამოვნო საყურებლად. Да, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა და მოუწოდებ ყველას, რომ ხშირად იარონ თოჯინების თეატრში, იმიტომ რომ აქ არის ჩადოსნური სამყარო. როგორ მინდა შევიხედო იმ ოთახში, რომლის კარიც ხანდახან არის ხოლმე ღია. გოგოლის შეშლილი წერილები მსოფლიოს კლასიკური ლიტერატურის ერთ-ერთი ყველაზე იდუმალი ნაწარმოებია. შეშლილის წერილები დაავადების ფსიქიკური ისტორიაა, რომელიც პოეტური ფორმით არის გადმოცემული. ჩვენი სპექტაკლი ოდნავ სხვანაირია, სხვანაირ ფორმატშია, რადგანაც ყველას მოეხსენება ეს პიესა, ზოგადად არის მონო პიესა. ჩვენ შემოვიყვანეთ თოჯინები, გავაკეთეთ სპექტაკლი თავისუფლებაზე, ადამიანზე, რომელსაც შინაგანად აქვს უდიდესი თავისუფლება, ძალიან ძალიან ბევრი ლამაზი ფერადი ოცნებები, უდიდესი გრძნობა, რომელსაც სიყვარული ჰქვია, და ეს ყველაფერი გადმოვიტანეთ სცენაზე. დროა გულს მოხვდა. შენ ხომ უკვე 40-მდე წლის ხარ. ბორჯომის თოჯინების სახელმწიფო თეატრში ამ დროისთვის სპექტაკლის სამი გოჭის რეპეტიციები მიმდინარეობს. თოჯინების თეატრის საზაფხულო სეზონი ბორჯომში ივლისის შუა რიცხვებში ოფიციალურად გაიხსნება. მაყურებელს კი აგვისტოს ბოლომდე შეიძლება სხვადასხვა სპექტაკლების ყურება.